კინო გამარჯვება ემიგრანტებო, დღე მშვიდობისა ქუთაისი. მოწამეთობას გილოცავთ. სვეტიცხოვლობას გილოცავთ. ღვთისმშობლობას გილოცავთ. ღვთისმშობლის კვართი გადაფაროდეს ჩვენ საქართველოს. დაფარულები ვყოფილიყავით, დაცულები. ღვთისმშობელო, დედაო, ღვთისაო, გვაპატიე, შეგვიბრალე. და აგვიხსენი ბოროტისაგან უფალო. მოგვმადლე ერთობა ქართველებს, გაგვიღვიძე სინდისი, ნამუსი, ზნეობა, სიტყვის ფასი, დასალევის ზომა. ქვეყნის გაერთიანებისთვის. ისრებივით გაგვაერთიანე უფალო. ძმებო დებო, მოგესალმებით ყველას. ბევრი არაფერი აგერ ემიგრანტებო ქალაქს გავივლი. ეხლა მივდივართ აგერ ეს რუსაველის ქუჩა 69 ნომერი. პრესის სახლთან გავივლით ეხლა. თუმცა პრესის სახლი უკვე აღარ არის, მოთხარეს ამ მათხოვრებმა. ყველგან სახლებს აშენებენ, პრესის სახლი აღარ დატოვეს. აი შეხედეთ. აშენებენ ალბათ 8 სართულიანს ან 9 სართულიანს. ქართველები აღარ დარჩა შეხედეთ რა უქნენ პრესის სახლს. მონგრეული აღარ არის არაფერი. აშენებენ არაბებისთვის, პაკისტანელებისთვის. ნახევარი ქუთაისი სახლებით ცარიელია, მიტოვებულია. ნახევარი ქუთაისი, ხალხო. ვის უშენებენ ეს შობელძაღლები? რას ერაფერ დადებილდნენ? ვის უშენებენ? ვის? ქართველი აღარ დარჩა ქვეყანაში. ვის უშენებენ? მოგესალმებით. მოგესალმებით დღე მშვიდობისა, მშვიდობა მოგვმადლე უფალო დღე მშვიდობისა. იერუსალიმის ღვთისმშობელი ფარავდეს ჩვენ საქართველოს, ძმებო დებო დიდება უფალს ყველას. მოგესალმებით ყველას. ასე ღვთისმშობელთან ერთად დავდივართ, რა ვქნა, რა გზას დავადგე მეტი არ ვიცი. და ლოცვებით კიდე. ვაკურთხოთ ჩვენი ქუთაისი დილიდანვე. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემი წყალე მეცოდვილი. რუსაველის ხიდს გადავივლით ეხლა ემიგრანტებო. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემი წყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო. ტურისტები ქართველებზე მეტი არის ჩვენ ქალაქში. ქუთაისელებო, როდის გავერთიანდეთ? როდის გამოხვალთ ქეიფებიდან, დროსწარებიდან, ერთმანეთის გინებიდან? როდის შეუდგებით ღვთის გზას? სინდისი, ნამუსი როდის გაიღვიძებს ქართველში, იმერელში, ქუთაისში? ცარიელი ქალაქი. გილოცავთ ყველას მოწამეთობას. სვეტიცხოვლობას. მარცხნივ ოპერის თეატრია. აგერ მერიასთანაც გავივლით ძმებო დებო დიდება უფალს. მარცხნივ ქუთაისის ბაღის კიდე. მარჯვნივ მერია. გავალთ ეხლა მოედანზე, ფანტანებთან. დიდება უფალს. დიდება უფალს. ყველაფრისთვის მადლობა უფალს.. უცხოელები, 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 უცხოელები. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემიწყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემიწყალე მეცოდვილი. მოვარტყათ ბაღის კიდე წრე და მე გავჩერდები მერე მე აქ მოედანზე ლოცვისთვის მოვემზადები. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემიწყალე მეცოდვილი. აქ მარჯვნივ დეტსკი მირი იყო, აი ამ ადგილებში ვარ ემიგრანტებო, ჩვენი ქუთაისი რო იცოდეთ. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემიწყალე მეცოდვილი. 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 იქეთ წითელი ხიდი. წრეზე გავალ ისე მოედნისკენ ძმებო დებო. აი აქ ახალი გაჩერება გააკეთეს ავტობუსების, ლამაზად კი გააკეთეს გარედან ოღონდ. გარედან ფასადურად არის ყველაფერი გაყიდულია ჩვენი საქართველო დიდი ხანია დოლარზე, ეშმაკზე და დოლარზე რო გაყიდი სულს, კაი არის შვილო. კარგს რას მოგიტანს? უფალი. ფულს რო აყენებ ღმერთს ეწინ არაფერს. კი ვართ ასე დაგლახავებულები და წახდენილები. მადლობა უფალს ყველაფრისთვის. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემიწყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემიწყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემიწყალე მეცოდვილი. მოწამეთობას გილოცავთ, სვეტიცხოვლობას, ღვთისმშობლობას გილოცავთ, ქუთაისლობას გილოცავთ, იმერლობას, ქართველობას, ქართველები ვართ, ქართველები, გონს მოვიდეთ. იყიდება ჩვენი ქვეყანა, იყიდება ჩვენი მამული, ხალხო, დაუდგეთ ერთმანეთს გვერდში, მიუთითოთ პატარებს, დიდებს, რო არ შეიძლება ასე. ცოდვაა ხალხი. ცოდვაა ხალხი, უპატრონოდ არის ქვეყანა. ღმერთო, დიდება შენ სახელს. მე მგონი მარი აგერ ადგილი და კი გავაჩერებ ეხლა მანქანას. დიახ, აი აგერ არის ზუსტად მოვზევნი ადგილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემიწყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემიწყალე მეცოდვილი. უფალო. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემი წყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემი წყალე მეცოდვილი. თუ შემცივდა მერე ქუდს დავიხურებ. გადავიდეთ აბა ძმებო დებო დიდება უფალს. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემი წყალე მეცოდვილი. იქ ჩვენი ბაგრატი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემი წყალე მეცოდვილი. დილა მშვიდობის. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემი წყალე მეცოდვილი. დღეს კარგი მზიანი დღე გვაქვს. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემი წყალე მეცოდვილი. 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 უფალო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემი წყალე მეცოდვილი. მოედანზე გამოვიდეთ ხალხო, ნელა-ნელა დაუდგეთ ერთმანეთს გვერდში, მიუთითოთ ხალხს, გავახსენოთ ენა მამული სარწმუნოება სინდისი, ტურისტებიც ჩამოდიან შიშვლები, ჩვენი ქართველები რო უყურებენ, ახლა ჩვენი ქართველი რასაც მერე გააკეთებს, ხო გასაგებია და ნელა-ნელა მიუთითოთ ხალხს, არ შეიძლება ტურისტებს აუკრძალოთ შიშველი სიარული. გველეშაპები დადიან მაოჯახაშენებულები. მაგენის ნაყურები ჩვენი ხალხი ემსგავსებიან მაგენს. პირიქით უნდა ხდებოდეს და პირიქით ხდება, თქვათ ხალხო. გაიგეთ? ასეთ უბედურ დღეში ვართ. ასეთ უბედურ დღეში ვართ. მადლობა უფალს ყველაფრისთვის, რაც არის. ეტყობა ღირსები ვართ ამისთვის. ამისი ყველაფრის ჩვენ. მადლობა უფალს. კარგი, ძმებო და ქალაქი კი დაგათვალიერებიათ ასე თუ ისე. ჩვენი ბაღის კიდე ემიგრანტებო. ჩვენი ბაღის კიდე. ადრე ახლა ჯერ არავინ არ არის, ესე ცოტა ხალხი კი გამოდის ქალაქში. ხალხი აღარ დარჩა ქუთაისში. კაცები აღარ დარჩა. ზოგი წავიდა, ზოგი აღარ ჩამოვიდა, ზოგი იქ დარჩა და ვართ ასე მიტოვებულები. ცხოველები უფრო მეტი არის დღეს ბაღში ჩვენთან, ვიდრე ხალხი რო იცოდეთ. აი ასე დღეში ვართ. გილოცავთ კიდევ ერთხელ დღევანდელ დღეს. ჩვენი ქუთაისი. შეგვეძლოს უფალი მამა ძე და სულიწმინდა ძმებო, დებო, დიდება უფალს. აქა ვართ ჩვენ ყოველ დღე. და იქნებ ღმერთმა დაგვაერთიანოს უფლის სახელით, ქრისტეს სახელით. შევუდგეთ ქრისტეს გზას, დუმილით ქრისტე იყიდება. დუმილით ქრისტე იყიდება, რო იცოდეთ. ღმერთმა გვისწავლოს. დროებით აბა ძმებო და დებო, კარგად მეყოლეთ. მშვიდობიანობით.